გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ხართ? გადასალმებით. ჩვენ ხელში კარგად. მადლობა. მარინა, მადლობა, რომ შენ ლურჯი ფერის კაბა არ ჩაიცს. აი მე მაქვს მაისური, სამაგიეროდ. დიმ, რა მაისურია ეს? ეს ამაზე მე ვილაპარაკებ ალბათ, მაგრამ ნუ ფეგბურთს მაისურია, ჩიხურას მაისურია, დღეს ზენა გამოკვალია. ფესტივალისას არ გეჩაიცვი. რატო? ო, ჩაგეცვა, იმ ხვალი წება და. მაგასაც გავაკეთებთ. იქ ადგილზე. მაგასაც ვილაპარაკოთ, მაგრამ მაინტერესებს საშემოდგომა თუ გამოკვალიათ ვინმე. არა. შემოდგომოა. ეგ ისე სუდაჭღედა ჩემ ბავშვობაში, რა ისე მაკაცკაცებდა ეგ როარ დამთამარდა. იცი რა, აი მეც მახსოვს თიკა აი ეგ, მაგრამ ჩემსგან შემო არავის გამოყოლია. ხო, რა საშემოდგომოა. არა, კლასში ჩარჩა მახსოვს მე, საშემოდგომოა. საშემოდგომო გამოყო. მაგრამ დავის მოკლა იყო ჩარჩა. ხო და დღეს რაღაცა სხვა შეიცვალა ეთქობა, იმიტომ რომ აი ამას ამ შაბათ დღეს ვიყავი გასული ესე თქვა. ქალაქიდან შეხვდა ნაცნობი ჩემი შვილის კლასელის დედა, რომელიც სხვა სკოლაში გადავიდა, ანუ გოგონა. და მომიკითხე ბავში რა შეbatcho, როგორ დაამთავრეთ ახალი სკოლა, როგორ მოგწონთ ესე თქვა და მითხრა რომ ქემიაში საშემოდგომო გამოყვაო და მე შევიცხადე. და მას არაო მთელ კლასო ესე ვითხრა და აი არ ვიცი რას ნიშნავს. მაშინ მასწავლებელს მოუშვი. ხო და აი საინტერესოა სად არის პრობლემა. შეიძლება მომეწონა. მეგრულა შეიძლება? აი კროკვირი ხარ მანქანა აი ეს შეიძლება. ხო მაგრამ დედა იყო მშვიდი რაც თავარია და არ ვიცი ეს ზოგადად მთელი კლასი. მთელი კლასი და ესე კი რაღაცა ცოტა უფრო დიდი პრობლემაა ვიდრე კონკრეტულ ბავშვებში. მშვიდად არის ყოველთვის როცა მისი შვილი არ არის დამნაშავე და მისი შვილი რაღაცნაირად მართალია ხო? მარტო არ არის ესე იგი რაღაცა სხვაშია საქმე. არა, ფაქტია რომ ბავშვი არ არის პრობლემა და არის ზოგადად არ ვიცი ან პედაგოგის პრობლემა დგას ან არ ვიცი რაღაც ახალი ის არის რაღაცა. იქნებ შობლის პრობლემა ზოგადად. არა, მაგ უფრო მეც ვირო ის არის ხომ ეს არმაცობის მომენტი რა. გასცემა კლასმა, თელმა კლასმა იზარდა. ხო, მაგრამ ვიცით რა არის, არ არის მხოლოდ ეს ერთი შემთხვევა, მინდა გითხრათ, რომ ცოტა გამრავდა ესეთი ამბები ხო, რომ საშემოდგომო პრობლემა აღარ არის? და სტრესიც აღარ არის, როცა ისმის, მეტად ჩემ დროს სტრესი იყო. სახელმწიფო სკოლა იყო თუ კერძო? კერძო. კერძო, თან კერძო. კარგი, მე მაინტერესებს რეალურად იმ ადამიანებისგან ამ კითხვებზე პასუხი, ვისაც აქვს ყოველდღიური თიკასავით შეხება, ვთქვათ, შობლის კუთხით, სკოლასთან და ასევე სასწავლო დაწესებულებისგან. და სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ სტუდიაში დავუპატიჟეთ 74 სკოლის დირექტორი თამარ მამსიკაშვილი და მშობელი ნინო ნიაური, რომლებიც მოგძანდით. კიდევ სხვა მაგალითი გვაქვს დირექტორისგან, რა არის? ახალი მიდგომა? მოგესალმებით. ბავშვების ხოლს დაბრძანდით აქეთ. რომელია შობელი, რომელია დირექტორი? დირექტორი შობელი. ჩვენ დროს სხვანაირი დირექტორები იყო და პირ კომპლიმენტად მიიღეთ ეს შეკითხვა. და მეც ახალგაზრდა დირექტორი ვყავდა და რაღაცნაირი ლამაზი ქალბატონი. ასე რომ ჩემთვის ის არის აქ ნაცნობი მდგომარეობა. მამაკაცი იყო და საკვისეთი. აი ჩემი მაგარ ამბავი რაც მე მოუყევი ხო როგორც ჩანს მხოლოდ ერთ ადამიანს ერთ ოჯახს ესე თქვა და ერთ კლას არ ეხება რაღაცა ამბოთს ხშირად გავიგე რომ აქვს გასი პრობლემები შობლებსაც და ბავშვებსაც საშემოდგომო ესე თქვა კლასის ვერ დახურვა და თანაც ხო მთელ კლასს როდესაც აქვს ეს პრობლემა რეალურად პედაგოგის პრობლემა დგას აქ თუ ბავშვებში არამე ეს რომ მთელი კლასი დაისაჯა არა მარტნობა და დისციპლინა ნული აბსოლუტურად შეფასებასთან მოგესალმებით პირველ რიგში. და შეეხება საშემოდგომო გამოცდას, მოდი განმარტოთ რა შემთხვევაში ინიშნება საშემოდგომო გამოცდა. საშემოდგომო დღესაც ასე ქვია, კი, რამოდენიმე სახის გამოცდების ტიპები არსებობს ეროვნულ სასწავლო გეგმაში და მათ შორის არის საშემოდგომო გამოცდა. საშემოდგომო გამოცდა ინიშნება მოსწავლეს იმ შემთხვევაში, თუ კონკრეტულ საგანში საგნის წლიური ქულა აქვს 5 ქულაზე ნაკლები. იცით რომ შეფასების სისტემა არის ორი სახის, ეს არის განმავითარებელი და განსაზღვრული. განსაზღვრული ეგრეთ წოდებული ქულები, რაშიც იწერება და მე-5 კლასიდან ზევით ხდება. 5 ქულაზე ნაკლები თუ აქვს მოსწავლეს წლიური ქულა, ამ შემთხვევაში უწევს საშემოდგომო გამოცდის დანიშნვა. რა შეეხება თვითონ საშემოდგომო გამოცდის პროცედურას, განსაზღვრავს სკოლა სასკოლო სასწავლო გეგმით, რომელიც წლის დასაწყისში მტკიცდება. ეს იქნება წერითი სახით, ზეპირი სახით, მაგრამ წლის ბოლოს არის საშემოდგომო გამოცდა, რა თქმა უნდა, სასწავლო წლის დასრულების შემდგომ. რა დენიხნით ადრე იცის თქვა შობელმა და ბავშვმა რომ საშიშროება ამ გამოცდის. ხო, გააჩნია, აი თქვა სიტყვაზე, მაგალითად პირველ სემესტრში შეიძლება კონდეს რაღაცა კონკრეტული ქულა, მაგრამ ეს არ იყოს გადა
და მსვლელი და მეორე სემესტრშიც ვერ დააგროვოს მიმდინარე ნიშნებით, ამ შემთხვევაში წლის დასრულებამდე ინფორმირებულია, რა თქმა უნდა, მოსწავლეც და მშობელიც, რომ აღნიშნულ საგანში დაუშვათ ფიზიკაში ვერ გადალახავს, თუ კი არ ჩააბარებს საშემოდგომო გამოცდას. საშემოდგომო გამოცდას თარიღებსაც ასევე განსაზღვრავს სკოლა, თუ როდის დაენიშნება, ეს იქნება ივლისში, აგვისტოში თუ სექტემბრის დასაწყისში, მაგრამ მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომელშიც ასევე კანონმდებლობა ავალებს სკოლებს, რომ საშემოდგომო გამოცდამდე სკოლამ, მასწავლებელმა უნდა გაუწიოს კონსულტაციები და ორი კვირით ადრე მაინც უნდა იცოდეს პროცედურა, თუ რა სახით ჩატარდება საშემოდგომო გამოცდა. ფელი წლის მასალა გამოიკითხება ამ საშემოდგომო გამოცდაზე? ფელი წლის მასალა მხოლოდ და მხოლოდ იმ კონკრეტული კლასის, რომელშიც თქვათ ზღვარი ვერ გადალახა მოსწავლეს. და არ არის ხო შანსია, შანსის მიცემა თუ აი როგორ არის? არა, იცით რა არის, კიდევ ვიმეორებ, დასჯა არ არის, იქიდან გამომდინარე, რომ შეფასება, აკადემიური მოსწრება, მოდი ესე დავარქვათ, მოსწავლის დისციპლინასთან და თქვენ ახსენეთ რა განსხვა, ანუ ერთმანეთში არაფერ შუაში არ არის. ხო, დასჯა არ არის. დასჯა არ არის. ეს არის ის, რომ პროგრამა რატომ ზაფხული, თუნცაღა შესაძლებელია ეს აიხლა ჩატარა ზოგიერთმა სკოლა, მაგალითად უკვე ჩაატარა კიდევაც. რა როგორ შეაფასა, თუნდაც მთელი კლასის გამოყვება საშემოდგომო. ეს უკვე ნამდვილად გეთანხმებით, შეიძლება იყოს რაღაცა გარკვეული პრობლემა იმ სკოლიდან გამომდინარე. ჩემი შეფასებით მე მსგავსი პრეცედენტი არ მქონია ხა რო გითხრა სკოლაში. მე ფიქრობ, მანამდე უნდა გაკეთებულიყო სისტემატიური მონიტორინგი ხარისხის თვალსაზრისით, ანალიზი თუნდაც იმ შემაჯამებელი წერების, რომელსაც ახლა ქვია ეგრეთ წოდებული ადრინდელი სახელწოდებით თვითყვი საკონტროლო წერებს, რომ ეძახდით. ანუ მაინც მიდივართ პედაგოგისკენ. უნდა გაკეთებულიყო ანალიზი, იცით რა, მარტო პედაგოგის მხრიდან არა, თუ კი პედაგოგი ამას აფიქსირებდა და საგნობრივ კათედრაზე განიხილებოდა რამოდენიმე მასწავლებლის ჩართულობით მსგავსი პრობლემა, რა თქმა უნდა. ერთი ბავშვი არ სწავლობს. რა ხო, რაღაცა თქვა თუნდაც კლასის ნახევარი უნდა დაგეგმილიყო სკოლის ადმინისტრაციის და მასწავლებლების მხრიდან ისეთი ღონისძიებები, მშობლებთან ალბათ ინფორმაციის ხშირი მიწოდება, ეს იქნებოდა სხვადასხვა აქტივობები, ეს უკვე ინდივიდუალურად სკოლაზეა. მე ვფიქრობ, თუ კი მსგავსი პრეცედენტი არის სკოლაში, მანამდე უნდა პრევენციული ღონისძიებები გადაარდეს. ნინო, თქვენ რამ ხელა ყავთ შვილი და თუ გარხართ ასეთი რამის წინაშე, ასე ვთქვათ, შემთხვევაში მოიეთ. მე მყავს ორი შვილი, გოგონები არიან, ერთი მესამე კლასში გადავიდა, მეორე მეათე კლასში, ან გადავა, ან არა, ზე ვართ ახლა. საშემოდგომო აქვს მთელ კლასს, უბრალოდ ის შემთხვევა, რომელსაც ახლა თქვენ საუბრობდით, კი. ხო, მე არ ვიცი ხა სხვა სკოლებში კიდევ არის თუ არა მსგავსი შემთხვევა და ალბათ ხო თქვენ რაღაცა ბევრი ხსმენიათ, რადგან ეს ერთი აქტუალური თემა არის, მაგრამ ესეთი მასიური კერძო სკოლაა, კი. შეიძლება არის. კერძო სკოლა, სადაც საგანშია შეიძლება ფიზიკა არის საგანი. თუმცა ამ სკოლაში ბევრ სხვა საგანშიც ბევრ ბავშვს აქვს ასევე საშემოდგომო. ნუ ჩვენი შემთხვევა ის იყო, რომ ჩვენ რამდენჯერმე დავაფიქსირეთ წლის განმავლობაში და სკოლამაც მოგვცა რეკომენდაცია, რომ ამ საგანში ბავშვებს მეტი მეცადინეობა ჭირდებათ, მაგრამ შედეგად მაინც მივიღეთ ის, რომ ყველა ბავშვს აქვს საშემოდგომო. თვითონ ბავშვები ასწავლიან და რა სამბავშვს აი ბავშვების პოზიციიდან ვიტყვი და ზოგადად ვიტყვი იმას, რომ ჩვენ ახლა ეს არ არის პირველი სკოლა, სადაც ვართ, მეოთხე სკოლა არის და ჩემს გამოცდილებას და ჩემი ახლობელი მშობლების გამოცდილებას გაგიზიარებ. მეოთხე ჯერ გამოვიცვალეთ, ანუ მეოთხე სკოლა ახლა სადაც ვართ. რატო ეს ხშირი? ნუ ყველგან სხვადასხვა პრობლემა იყო, მაგრამ დაყვებოდით მშობლებსა და ბავშვებს. ხო, საუბრობ იმ მოდი შევეხოთ ზოგადად ამ საშემოდგომო თემას. კი, აღვნიშნეთ, რომ ეს განათლების სისტემა ამას არეგულირებს და რაღაცნაირად ეს გარკვეულ წესებში ჯდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რაღაც, რომ ადრე ხო ჩვენს ბავშვობაში გვახსოვს, ხო, რომ ფიზიკური ძალადობაც ძალიან ესეთი მიღებული ფორმა იყო, ბაკენბარდების ახები, ახევით და კი, გაეთრიე, მოეთრიე ყველაფერი იყო, კი. დღეს ეს მეტნაკლებად დარეგულირებული არის, უფრო ნაკლები შემთხვევები გვაქვს და უკვე არ ვიცი, ისე ვიმეორებ, რომ ეს არის ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე და ეს არ არის რაღაცა გარკვეულ კლუბებზე დაფუძნებული, ბუნებრივია, ხო? ვიტყვი, რომ ეხლა ეს ფორმა შეიცვალა უკვე სხვა ფორმებით, შანტაჟის სხვა ფორმებით, ესე ვთქვათ, და ბავშვების მოტივირება კი არ ხდება იმით, რომ მოდით სწავლის პროცესი გავხადოთ საინტერესო და ბავშვების შემეცნებითი პროცესი გავხადოთ საინტერესო, იმიტომ რომ ბავშვები მზად არიან იმისთვის, რომ რაღაცა ახალი ისწავლონ, ხო ესეა?
ხო და ამისათვის იმისათვის რომ ბავშვები დაინტერესონ არ მიმართავენ ამ გზებს და მიმართავენ შანტაჟის მეთოდს პედაგოგებს არ ისწავლის გამოკლაში საშემოდ კი ბატონო არ დაგიწერნი შანს მშობელთა და ურეკა არა მე ეს არის დაჟის მეთოდი კი და ბავშვები ამით ძალიან ზარალდებიან. იცით რა, მე მოდით ერთ რაღაცას ვთქვი. მეც ვიყავი სკოლის მოსწავლე არც ისე შორეულ წარსულში და მეც არ მიყვარდა ფიზიკის საგანი და მახსოვს ის ქცევა, რასაც ჩემი კლასელები მიმართავდნენ მასწავლებლის მიმართ. მე მახსოვს ეს ყველაფერი და ჩემთვის ეს მიუღებელი იყო. მით უმეტეს მაღალ კლასში, როდესაც შენ გაქვს როგორ გითხრათ, შესაძლებლობა რომ ისწავლოთ. არა, მე რას მომბობიცით, რომ შეურაცხყოფა მიაყენო მასწავლებელს. ანუ მე არ მჯერა იმის, რომ ეს არის მხოლოდ მასწავლებლის პრობლემა, რომ ურთიერთობა არ დგება მასა და მოსწავლეს შორის, იმიტომ რომ მე მახსოვს კონკრეტულად დღეებით მახსოვს ის, რომ მასწავლებელი ატირებული გასულა კლასიდან ბავშვების გამო. მაგრამ ამის მიზეზი არ ყოფილა ალბათ 40-ვე ბავშვი, ხო ესეა? არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მასწავლებლისაც ძალიან რთულია. ყველა ბავშვი, ხა ჩვენთან 20 ბავშვია კლასში, ხო? როგორ შეიძლება არც ერთი ბავშვი არ სწავლობდეს, ყველა ბავშვი შეურაცხყოფას აყენებდეს მასწავლებელს, თუმცა ეგეთ რა არ ხდება, ნუ ჩვენ შეგეთახლებით, მაგრამ ესეც ხო უნდა იყოს, ანუ არ არის რა, ეს ხო მასწავლებლის ბრალია. საგანირო ესე ძულთ. აბსოლუტურად არის დასარეგულირებლად სკოლაში მაპატიეთ ახლა მე უშუალოდ თქვენი სკოლა არ ვიცი რომ სკოლაზეა საუბარი მაგრამ ამის დასარეგულირებლად სკოლაში არსებობს დისციპლინარული კომიტეტი ანუ ასე ვთქვათ სადაც განიხილება მოსწავლის დისციპლინის გადაცნობა ეს იქნება მასწავლებელთან უხეშობა ერთმანეთში ძალადობა თუ სხვადასხვა დისციპლინური გადაცნობები რა თქმა უნდა საშემოდგომო გამოცდა კიდევ ვიმეორებ რომ კანონით იურიდიულად დასჯის მეთოდად ვერ გამოიყენებ ეს გამორიცხულია საშემოდგომო გამოცდა ენიშნება მოსწავლეს სწავლის პრინციპით ხო ანუ რამდენად დაძლია იმ კონკრეტულ სიტყვაზე ფიზიკა ის საფეხური ის მასალა რამდენად დაძლია რა შეფასებები მიიღო და დისციპლინისგან გამიჯნულია ხო აი ეს უკვე უშუალოდ ხუთიდან ხუთულამდეც ვერ მივიდნენ ხუთულამდეც ხუთულა ვერ მიიღოს კიდე 1 2 3 იყო მაქსიმალური ნიშანი მიმდინარე სემესტრულად როგორ ჩანს არ დაუგროვდათ სამ იმ სამ კომპონენტში რა კომპონენტში ციწერება შეფასება. ეს ხო არ არის ეს თქვა მასწავლებლის მიმართ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ბავშვების მხრიდან მასწავლებლის მიმართ პროტესტი. თქვა იმაზე საპასუხოთ რომ არ მოწოთ ეს მასწავლებელი რაღაცის გამოს. არა, იცით რა არის? მე ვიტყოდი რომ რაღაც განსაკუთრებული დამოკიდებულება ქონდათ ამ პედაგოგის მიმართ, არ მგონი. იცით რა მაინტერესებს? მე თუ მოითხოვეთ ბავშვებს მასალა ბავშვებმა რა წერეს რა აი და გადახედეთ ბავშვებს როგორ შეუბლებმა რომ არა, აი ის ვის საფუძველზეც გადაწყვეტს რა შემოდგომო გამოყვას. საქმეც მაგაშია რომ ჩვენ მე რომ მომეთხოვა და გადამეხედა, მე არ ვარ კომპეტენტური. ჩემი სპეციალობა არ არის ფიზიკა და ბუნებრივია მე ვერც ვერაფერს მიხვდებოდი ის საკმარისი დონე იყო, უფრო მეტი იყო, უფრო ნაკლები იყო, რა გაიარეს, რა ისწავლეს, ხო? ეს შეიძლება და შეეფასებინოს. მშობელი, მიდის პედაგოგს ესაუბრება. ჩვენ მივედით და ვესაუბრეთ დირექტორს ბუნებრივია და ნუ მან თვითონ პედაგოგს არა? პედაგოგთან წლის განმავლობაში მქონდა რამდენიმე შეხვედრა და მან ესე ძალიან ცხადად განმიმარტა, რომ ჩემ კონკრეტულად ხა ჩემ შილთან დაკავშირებით პრობლემა არ იყო და მან ყველაფერი გადასარევად იცოდა. მიუხედავად იმისა, რომ ბავშვი მთელი წელი აპროტესტებდა ამას, რომ მას არაფერი ცოდნა არ არის. ეს 4-ხიანი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ საბოლოოში გამოვიდა, რომ არაფერი არ ვიცოდით. ქონდა სემესტრის განმავლობაში. სემესტრის გამ პირველი სემესტრი ასევე დაბალი ქულით დავხურეთ. ანუ ხალიკო გასალა. და ნუ მე შეგვიდნენ, რომ რაღაცა ამ სემესტრის განმავლობაში რაღაცა გაუმჯობესდებოდა, მაგრამ შედეგი გაქვთ უარეს. ამბობთ, რომ პედაგოგის მხრიდან არისო საკმარისი ასე ვთქვათ, მონდომება, რომ ესწავლა ბავშვებს. ამას აბრალებთ რეალურად. ამის ახალი ერთი პედაგოგი, რომელსაც უნდა რომ 20 ბავშვიდან ვერავინ ვერ ჩააბარო. მე ფიქრობ, რომ ესეთი არ მოიძებნება და აი იურიდიულად. პედაგოგის ინტერესია, რომ და იგი ვალდებულიცაა, რომ აი პერიოდში საშემოდგომო გამოცდამდე კონსულტაციები დამატებით მეცადინეობები ჩაუტაროს და ალბათ ეს ამაზე რეკომენდაცია ამაზე რეკომენდაცია გაკეთდა. სხვა საგანში ეგეთი ის არა, აი ზოგადად ბავშვები გვზნობ, რომ არ ამ საგანის მიმართ სულად არიან განწყობილები და არც ერთს არ ყავს დამაკმაყოფილებელი ნიშანი. ამ შემთხვევაში არის თუ არა პედაგოგის რაღაცა აი მინუსები თუ რაღაცა შეცდომები და შეგული. აი როგორც დირექტორმა შეგვიძლია დირექტორმა მინდა აღნიშნო რომ ამ შემთხვევაში პედაგოგია. ამ პერიოდის განმავლობაში მე დარწმუნებული ვარ სკოლის ადმინისტრაცია ამ პრობლემით დაინტერესდებოდა.
უბრალოდ კიდე ვიმეორებ, ყველა სკოლას აქვს ინდივიდუალურად იგივე მასწავლებლის შეფასების კრიტერიუმები. Თუნდაც გაკვეთილზე დასწრების კრიტერიუმი, რის მიხედვით აფასებს მასწავლებლის მუშაობას და მთავარი შედეგი და საზომი, მე ვფიქრობ, არის მოსწავლის შედეგები, ხო? სემესტრული იქნება თუ წლიური იქნება. Ამიტომ დროულად უნდა დაწყებულიყო, შეიძლება დაიწყო კიდევაც ამ სკოლაში, მე არ ვიცი რა აქტივობები განხორციელდა კანონის მიხედვით, მათ შიგნით სასკოლო გეგმით, ანუ შიდა დოკუმენტი რა აქვთ, რის მიხედვით აფასებენ პედაგოგებს, ანუ ამ შემთხვევაში რა ღონისძიებებს ატარებენ, თუმცა დროულად უნდა დაწყებულიყო ამაზე რეაგირება იმ კუთხით, რომ ადმინისტრაციის მხრიდან, რა თქმა უნდა, მასწავლებლის პრობლემა, მასწავლებლები ამას დააფიქსირებდა და თუ არ დააფიქსირებდა, რა თქმა უნდა, ამ დანაშაულია, ხო, უნდა დროულად დააფიქსიროს მასწავლებლებს. რასწვებიან ეს 20 ბავში, რა ასამბლს? როგორც როგორც არის ითვლება, რომ ბავშვის აზრი მაინც სუბიექტურია, მაგრამ მაინც საინტერესო. კი, მაგრამ ბავშვი ამბობენ, რომ ვერ იგებენ გაკვეთილზე რაც ხდება. ან მათთვის არის დაუგებარი. ეს არის პედაგოგი, თუ რას ვერ იგებს? უფრო დავალებებს გვაძლევს ვიდრე ხსნის ესეთი განცხადება, ესეთი განმარტებები გააკეთეს. მაგრამ ფიზიკა, ხო, პედაგოგმა თვითონ გითხრა, რომ მე ესეთი მეთოდი მქონდაო პირველ სემესტრში, ამას ვცდილობდიო და ეხლა შევცვლიო, რომ ჯერ რო გავატანო მასალასო, ბავშვები გაეცნობიანო და მე თუ ვერ გაიგებენ, მე აუხსნიო. აი ეს საინტერესო, როგორ გაიგებენ ამ პრობლემების შესახებ პედაგოგთან საუბარი, რომ ნუ ალბათ პედაგოგმა თუ ეს კაფეოთ იცოდა, ანუ განსაზღვრული ეს ხო შედეგი? ხო, მაგრამ ეს იყო რამოდენიმე ექსპერიმენტი არ არის. ამასთან რა გვეძებს თქვენ დონეთ, რომ თქვენ კლასის გარდა კიდევ არის ამ სკოლაში პრობლემები იგივე საგანთან დაკავშირებით? იგივე საგანშიც და სხვა საგნებში. სხვა საგნებში გამოყოს ეს. ეს სკოლის ტაქტიკა ხო არ არის ასეთი? არ ვიცი, მე სხვა სკოლებში რაღაცა. მაგათ ეს კერძო სკოლაა თუ საჯარო? კერძო სკოლაზეა საუბარი. და აი ეს ტაქტიკა სწორად მასწავლებელი წყვეტს, როგორ საერთოს ბავშვთან? მაპატეთ თუ პასუხო. თუ შეიძლება მეტყვი რა, კი, იმიტომ რომ მე კონკრეტულ მასწავლებელს რადგან ვლაპარაკობ და კონკრეტულ ჩემს გამოცდილებაზე ვიტყვი, რომ პედაგოგებს ჩვენ ხშირად ვუსვავდით მაგ შეკითხვას, რა მეთოდს იყენებ და ისინი გვეუბნებოდნენ, რომ ეს მე თავის თვითონ წყვეტენ რა მეთოდს იყენებენ. ეს არ არის სკოლის მიერ შერჩეული. აი ეს მაინტერესებს, მე თქვენ გავიწოდე. როგორ ხდება და მე საუბრის დასაწყისში აღნიშნე არსებობს ძირითადი დოკუმენტი, ეს არის ეროვნული სასწავლო გეგმა, რომელსაც როგორც საჯარო სკოლა, ისე კერძო სკოლები იყენებენ და არსებობს საგნობრივი სტანდარტები კლასების მიხედვით. ამ სტანდარტს უნდა დაიყვნოს ყველა მასწავლებელი. სტანდარტში მოცემული შედეგებზე გადის და თითოეული საგნის სახელმძღვანელოც პროგრამულად აგებულია სტანდარტიდან გამომდინარე. აქედან გამომდინარე პედაგოგს, რა თქმა უნდა, აქვს უფლება იმის, რომ დამატებით დაიხმაროს ლიტერატურა იქნება თუ სხვა რესურსი, რომ იმ მიზანს და სტანდარტს მიაღწიოს, მაგრამ რაც აქვს სკოლას არჩეული სახელმძღვანელო, რომელიც სტანდარტთან შესაბამისობაშია, ის არის ძირითადი პროგრამა, რასაც ასწავლის. ეხლა პედაგოგი ინდივიდუალურად, რა თქმა უნდა, მეთოდები შეიძლება დაგეგმოს და აკეთილი დაგეგმოს, როგორც შეიძლება ერთმა ბავშვმა აიცილოს პროგრამას, თუ კი იგივეს მიყვება და სახელმძღვანელო ერთია, პროგრამა ერთია, რა თქმა უნდა, უბრალოდ კი მე კიდე გავიმეორებ, რომ ეს პრობლემა, ამ პრობლემაზე რეაგირება წლის ბოლოსკენ მანამდე უნდა დაწყებულიყო, თუ ეს პირველი სემესტრიდან გამომდინარე ეკვეთებოდა. ეხლა ამ კერძო სკოლაში რა პრინციპები აქვთ ჩადებული, რის მიხედვით აფასებენ პედაგოგს, გაკვეთილზე დასწრების თქო შეფასება აქვთ, ეს უკვე მათი ადმინისტრაციის პრეროგატივაა. ამიტომ ის ვიკითხო, რომ მეოთხე სკოლა გამოიცვალეთ, როგორ ჩანს სკოლებში არის პრობლემა და როგორ შეიძლება ერთ, ანუ ოთხი სკოლა გამოაცვლებინო? არა, ოთხივე კერძო არ იყო, აქედან იყო ერთი, ნუ იმას არც საჯარო ქვია და არც კერძო ქვია, ეგრეთ წოდებული. ეს არც მშობლისთვის და არც ბავშვებისთვის კარგი არა, ამაზე ვთქვი. ხო, მეოთხე სკოლა სტულად არ გამოიწვია. ეკლესიის პატრონაჟით იყო ის სკოლა, მართლმადებული ეკლესიის. საკმაოდ კარგი სკოლა იყო დაწყებითი კლასებისთვის, თუმცა იქ სწავლის დონე იყო დაბალი. მეორე სკოლა, სადაც გადავედით, იყო კერძო სკოლა, საკმაოდ პოპულარული ხარ და ასე შემდეგ. ოღონდ კარგი ქონდა ნიშნები, ასე თუ ისე. არა, ამ სკოლაში კარგი აკადემიური მოსწრება გვაქვს. ამ აკადემიაში კარგი აკადემიური მოსწრება. ითვლება, რომ კლასში საუკეთესო მოსწავლეებს შორის არის. კი. და არიან კიდევ სხვა ბავშვები კლასში, რომლებიც საკმაოდ ძლიერი ბავშვები არიან სხვა საგნებში, რატომღაც ამ საგანში აღმოჩნდა, რომ გოგონაა, კი.
მეორე სკოლაში სადაც გადავედით, კერძო სკოლაში, იქ იყო ესეთი პრობლემა, რომ ყველა საგანში აბსოლუტურად ყავდა ცხრები, ათები ძალიან კარგი მოსწრება ჰქონდა, ყველაფერი ძალიან ბედნიერები ვიყავთ, მშობლებიც, შვილებიც, ყველაფერი კარგად იყო და ერთ მშვენიერ დღეს აღმოვაჩინეთ, რომ ბავშვმა არაფერი არ იცის აბსოლუტურად. Ну, ეს კერძო სკოლაში ხდებოდა ეს. გადავედით მე საჯარო სკოლაში. იმ საჯარო სკოლაში, სადაც ჩვენ ვიყავით, სწავლის მხრივ ბევრად უკეთესი მდგომარეობა იყო ვიდრე წინა სკოლებში. მე ვიტყოდი, რომ საკმარისად დამაკმაყოფილებელი, მაგრამ იქ იყო მოთ ესე ვთქვა, უსაფრთხოების პრობლემა იყო ძალიან ესეთი მაღალი ხარისხის, ხო? მიყვანე და არ იცი და ხდება თუ არ დახდება თავისუფლად გავლენა. მე ზუსტად ვიცოდი, რომ არ მომატყილებდა, მაგრამ იქ როგორ ვთქვა, მანდატურები თუ უსაფრთხოება, უფრო მრავალრიცხოვანი კლასები იქნებოდა და შეიძლება ამაზე ესაუბრო. ვიყვნენ, რომელსაც დანები დაქონდათ მაგალითად. ანუ ეს წინა დიდი ხნის ამბავია. დიდი ხნის ამბავია, ხა ნამდვილად არ. ნუ დიდი ხნის ამბავია, მაგრამ დიდი ხნის ამბავი ნუ იყოს, ხო 10 კლასში. კი, რამდენიმე წელიწადში წინ ხდებოდა ეს, კი. და მე გადავედით ნიუტონში. ერთი რამ მინდა კითხოთ. აი მშობლებს თქვათ ამ კლასის, რომელსაც ბავშვიც მოხდა ამ ამბავში. გიცდიათ რომ თქვათ მოგეთხოვათ არ მასწავლებლის პასუხისმგებლობის რას ამბობთ, აი რომ შეემოწმებინათ თქვათ აი საკითხი დაგიყენებიათ დასწრება ექსპერტის მიერ, რომელიც შეაფასებს ეს კლასს უნდა გაეკეთებინა. ეს დასწრების პრობლემა არ იყო, აქ იყო სწავლების პრობლემა. ის კი არა რომ ვინმე არ დადიოდა კლასში. არა, არა, ვინმე ისეთი დასწრებოდა, გაკვეთილს ის შეემოწმებინა, მასწავლებელი პედაგოგის შეფასებაზე ესაუბარი. კი ბატონო, ჩვენ დავშვით ეს კითხვა. ესაუბრეთ ადმინისტრაციას შეუძლიათ თუნდაც სკოლებში არსებობს, თქვა, ერთი საგნის მასწავლებელი ხო არ იქნება, რამოდენიმე საგნობრივი ჯგუფი, კათედრა და ურთიერთდასწრების საფუძველზე შეიძლება ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ხოლმე ამ გაკვეთილის შეფასებას. აი თამარს, სწორედ ეს მაინტერესებს. დავშო თქვენ როგორც დირექტორთან შემოვიდა პედაგოგი და გეუბნება, რომ აი ამ კლასს ყველას ვაყოლებს საშემოდგომს. ხო ალბათ არის ეს ანგარიში, ანუ ჩაბარება ანგარიში, ხო? სემესტრის ბოლოს ანალიზს ვაკეთებთ. დავშო თქმედებები რა არის ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ჩემი ქმედებები ხებარო პირველ რიგში სიღრმის ეულად ინტერესები ამ პრობლემით, თუნდაც იმით არამც თუ ნახევარ კლას, თუნდაც კლასიდან ხუთმა ბავშვმა ვერ დაძლია ერთი კონკრეტული საგანი, რა თქმა უნდა ამაში უნდა ჩაერთოს ადმინისტრაციაც და საგნის მასწავლებელთან ერთად თუ საჭირო იქნება მშობელი და ბავშვებთან საუბარიც. რა თქმა უნდა ამას პრობლემატურ საკითხად წამოვჭრიდით პირველ რიგში, ამაში ჩავთავდი სხვადასხვა საგნის მასწავლებლებს, რომელიც უშუალოდ ეხა იგივე ფიზიკა ავიღოთ, დირექტორი შეიძლება არ იყოს ფიზიკოსი სპეციალობით, მაგრამ მოთხოვდი სხვა კოლეგა ფიზიკის მასწავლებელს გაკვეთეს და დასწრებას, სადიაგნოსტიკო ტესტირებას ვატარებთ ხოლმე ხშირად ჩვენ, რომ იგივე შედეგები გაიგოთ. იცით რა, კოლეგიალური მომენტია, ხო, ამას ჩვენ ხო არსად არ გაგვაქვს სკოლის ციკლით, კიდევ ვიმეორებ, შიგნით სკოლის თვითონ მასწავლებლების ერთმანეთში იქნების მასწავლებელი ძალიან კარგი ცოდნია, მაგრამ რაღაცა მეთოდი აქვს გასაუმჯობესებელი და სხვა მას უკეთ იცის, უკეთ ფლობს და გაუზიაროს. მე ფიქრობ ეს ურთიერთ თანამშრომლობა იგივე მასწავლებლებს შორის, დახმარება გაკვეთილის დაგეგმაში, შეფასებაში პირიქით კარგია და შედეგებსაც ის. რა თქმა უნდა ჩავერთვებოდი მე თავადაც, მოვახდენდი მონიტორინგს არაერთს გაკვეთილზე დასწრებას გულისხმობ, სადიაგნოსტიკო ტესტებსაც შევთავაზებდი. მე უშუალოდ ბავშვებთანაც მექნებოდა საუბარი, რომ გამოგვეკვეთა, გაგვემიჯნა ეს ხარისხზია, დისციპლინაზია, იქ სასწავლო პროცესი, ანუ კლასში მართვა როგორ ხდება, იქნებ რაღაცა დისციპლინის მომენტია და ეს ხარისხს აზიანებს პირადურია რაღაცა ისე. ყველა იმ აქტეობას კიდევ მიმეორებ, მე მგონია, რომ ამ სკოლასაც ექნება რაღაც გარკვეული კრიტერიუმები, რის მიხედვითაც აფასებენ მასწავლებლებს გაკვეთილებზე დასწრება. ეს ყველა სკოლას ინდივიდუალურად აქვს განსაზღვრული. ამას რა თქმა უნდა პრობლემას ესე არ დავტოვდი და დირექტორს მიმართეთ, სკოლის დირექტორს მიმართეთ და რა პასუხი მიიღეთ? დირექტორმა ესე იგი მოგვიყვა, რის გაკეთებას აპირებენ შემდგომში, რომ ეს აღარ მოხდეს. ნუ აქვთ სამი, ეს არის, ნუ ეს იქნებოდა დამატებითი სახელმძღვანელოზე დამატებითი მასწავლებლის გამოცვლა? მასწავლებლის გამოცვლა ჩვენი რეკომენდაცია იყო და ჩვენი მოთხოვნა იყო, რეკომენდაციას ვერ დავარქვა, ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ მასწავლებელი გამოეცვლა და მხოლოდ ამიტომ გვიცვლიან თორემ
მეორე ის კი არა რომ მასწავლებელი ამით ამის გამო ცუდად შეფასდა ან რაღაც არანაირად უშუალოდ იმ საშუალო მომგომო გამოცდას როგორ დაძლევს ეს ოციბავში ვისაც მთელი განმავლობაში ამაში ცალკე მოგიწიათ ცალკე კი ბემზადებით ამაში ვიხდით რა თქმა უნდა დამატებით ფულს და ისედაც თანხა დიდია გადასახდელი კი ისედაც თანხა აქვე დავამატებ რომ პარალელურად იმისა რაც ჩამოთვალე ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა დიდი ამ პრობლემის მოსაგვარებლად რასაც განვახორციელებდი დამატებით გაკვეთილებს დაუნიშნავდით, ეს იქნებოდა ძირითადი გაკვეთილება. კი, დანიშნეს დამატებითი გაკვეთილები, კი ბატონო, მაგრამ არა, ცალკე არ ფსავიხდით იმაში. ოღონდ მანამდე დანიშნეს, წლის განმავლობაში როცა რეკომენდაცია მოხდა სკოლა. დანიშნეს მაშინ დამატებითი გაკვეთილები, რომელიც ასევე იგივე პედაგოგს უნდა ჩაეტარებინა და ხო, აზრს ვერ ხო, აბსოლუტურად აზრია, პირიქით დაკარგული დრო არის. და მე ხახსენე წეღან რომ ამით დამატებითი ხარჯი გვემატება, მაგრამ თავარი პრობლემა რა არის აქ, რომ ეს ბავშვები, რომლებიც თელი ზაფხულის განმავლობაში სტრესში უნდა იყვნენ და იყვნენ დაძაბულები, ჩააბარებენ თუ ვერ ჩააბარებენ და გადავლენ თუ არა მეორე კლასში, შემდეგ კლასში. მიუხედავად იმისა, რომ თელი წელი თავი არ დაუზოგავთ და მათი ბრალი აშკარა ბრალეობა არ გამოიხატება, ხო? უნდა იყვნენ თელი წელი, თელი ზაფხულის სტრესში, მათ ვერ უნდა დაისვენონ და მეათე კლასი, რომელიც უფრო რთული წელი არის ვიდრე წინა წელი, ფაქტობრივად დასვენების გარეშე უნდა გააგრძელონ სწავლა, რაც მათ სწავლის შედეგზე ბუნებრივია ძალიან ცუდად აისახება. მე ვფიქრობ, ნამდვილად ახლა აქამდე რაც ჩამოთვალეთ ის ყველაფერი დარწმუნებულო რაღაც აქტივობები იქნება განხორციელებული და მოგვარებადია, მაგრამ ეხლაც ალბათ დიდი იმედი მაქვს, რომ დაძლევენ ბავშვები და თუ კი ეს კონსულტაციებს უწევს და საინტერესო იქნება იმ სკოლას სამომავლოდ გეგმები ექნება. თქვა ეს საშემოდგომოს პრობლემა არ მოგვარდა, ვერ ჩააბარეს, ამ რა ხდება მაგაში? კლასში რჩება ბავშვი. თელი კლასი რჩება კლასში. ან თელი კლასი ახლა ამ შემთხვევაში არ ვიცი რამდენი ბავშვია, თელი კლასია, ნუ თუნდაც 5. თუ კი ანუ მაგას ვიძახი ბავშვი ვერ გადალახავს, ის სიტუაციაში რომ ვერ ჩააბარეს, მაგას როგორ შევათო, როგორ თქვით. არიცია საგან. ემზადებიან მაშინ. თუ კარგი ვარ და ათები მყავს, შეიძლება ასე დავისაჯო. ის საშემოდგომოს ტესტიც შედგენილი იქნება იმ კონკრეტული პროგრამის მიხედვით, რაც გავლილი აქვს ბავშვს, ან რაშიც ახლა დამატებით სკოლამ და უნდა დაუნიშნოს, ვალდებულია კონსულტაციები. კონსულტაციები უნდა დაუნიშნოს ბავშვმა, ეს ვინაიდან საშუალო საფეხურია. კონსულტაციების რასაც უტარებენ სკოლაში, იმ პროგრამის მიხედვით უნდა იყოს ტესტი შედგენილი და მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში არ იქნება ამ პედაგოგთან გარდასწავლა. აი შეიძლება კომუნიკაცია იყოს, ვთქვით რომ რაღაცა ურთიერთობის პრობლემა იყო ან კომუნიკაცია, როგორც სხვა პედაგოგებთან იგივე დამოკიდებულებაში არიან. ამბობთ რამე ეს ქაბატონო თამარ, რა უფლებები აქვს ზოგადად მშობელს სკოლასთან მიმართებაში? შესაძლოა დგას რაღაცა სხვადასხვა ტიპის ამ რა თქმა უნდა ამავე ტიპის პრობლემები, მაგრამ ხო, რა შეიძლება მოითხოვა მშობელმა? რა თქმა უნდა, მოდი დავიწყოთ იქიდან კანონით, რა უფლებაც აქვს ის, რომ მშობელი წლის დასაწყისში უფლება აქვს, რომ იცნობდეს სკოლის სასწავლო გეგმას. სკოლის სასწავლო გეგმაში იგულისხმება როგორც აგაკვეთილო ცხრილი საათები, ისე სახელმძღვანელოები, ისე პროგრამა, სტანდარტი, შეფასების პრინციპები, იგივე კლასიდან კლასში გადასასვლელი ქულის ბარიერი, რამდენი აქვს იმ კონკრეტულ სკოლას. ასევე უფლება აქვს მასწავლებელთან პროგრამას გაეცნოს, თქვათ, რას ისწავლის მის შვილი. და მინიმუმ თვეში ერთხელ მაინც სკოლა დამრიგებელი ვალდებულია, რომ შობელს ინფორმაცია მიაწოდოს. ხო, მისი აკადემიურ მოსწრებასთან დაკავშირებით, ისევე როგორც დისციპლინა ცალკე ინდივიდუალურად ხდება ხოლმე შობლებთან საუბარი. დისციპლინაში შედის ხოლმე? არა, დისციპლინა არ შედის. მე აღნიშნე, რომ დისციპლინა გამიჯნულია შეფასებასთან. ვინაიდან შეფასება ბავშვი ფასდება ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით სამ კომპონენტში. ეს არის საშინაო დავალება, საკლასო დავალება და შემაჯამებელი წერა, რაც აღნიშნეთ. როგორც კერძო სკოლაში წესი, ისე საჯარო სკოლაში წესი ერთია. რა თქმა უნდა, ამის შესახებ ყოველფერზე ინფორმაცია შობელს ნებისმიერ დროს შეუძლია სკოლაში მივიდეს, მოითხოვოს და მიიღოს. ამ შემთხვევაში გამოცხადთან რომ მედი საქმე დაუშვათ. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა 15 ბავშვიდან 8-ს თუ არ მაკმაყოფილებს ეს მასწავლებელი, ინტერესი უნდა მიმართოს დამრიგებელს, იმ კონკრეტულ მასწავლებელს, სკოლის ადმინისტრაცია აქვს უფლება მოითხოვოს. მოითხოვოს ის მიმდინარე საკონტროლო წერების, შემაჯამებელი წერების, ტესტების, კი რა თქმა უნდა ქსეროასლები ნებისმიერ
ნებისმიერი ინფორმაციის მოთხოვნის უფლება აქვს მოსწავლეს. ეს ხავს დამრიგებელი? ანუ მისი არა, ჩვენთან არის ეგეთ. მაქს, ბანკ არ არის დამრიგებელი. სკოლაში დამრიგებელი არ არის. აი დამრიგებლის ინსტიტუტი ამ შემთხვევაში უფრო ეფექტურია. უფრო ეფექტურია მშობლებთან ურთიერთობაში. თუმცა ისიც რა არის, ჩვენ მე პირადად ვიტყვი ჩემი ჩემას ვიტყვი, რომ ამ კუთხით პრობლემა არ მაქვს. იქიდან გამომდინარე, სკოლაში არსებობს ეგეთი სპეციალური სამსახური, რომელიც მშობლებთან ურთიერთობის სამსახური ქვია და მათთან კომუნიკაციით ვახერხებთ. ყოველ შემთხვევაში მაგის პრობლემა არ შემქმნია, რომ რამე ინფორმაცია ვერ მივიღე ან პასუხი ვერ მივიღე. თუმცა აი ისიც რა მე იმდენამე სულ ხო არა მაგას ვიძახი რომ დამრიგებელი ხა იმ კანონმდებლობითაც არის რომ კლას ყავს საჯარო სკოლებში ну кэрзо სკოლაში ახლა როგორც გავიგეთ ამ სკოლას ქონია რაღაცა მშობლებთან ურთიერთობის სამსახური ხო კიდე ვიძახი კერძო სკოლას ინდივიდუალურად აქვს ეს რაღაც კადრების შეჭრა ჩვენ საჯარო სკოლაში ყავს დამრიგებელი რომელიც არის პირველი ასე ძალა მშობლებთან ურთიერთობების ახლა დარეკერტეთ თქო ჩვენ მოტელი მაყურებელმა და თქვა რომ 12 კლასებშიო 10000-ზე მეტი ბავშვი არისო ჩაჭრილიო დარჩენილი საშემოდგომოთი ზოგადად ქვეყანა საშემოდგომოთი 12 კლასში ჩააბარეს საშემოდგომო. არ ვიცი. ამდენი რაოდენობა ეს არის ალბათ საატესტატოც არ არის ამხელა პროცენტული მაჩვენებელი. ან საუბარია ახლა მისაღებ გამოცდებაზე, თუმცა საბოლოო შედეგები აქაც არ დადებულა. მისაღებ გამოცდებზე? არა, მე-12 კლასში არის საშემოდგომო გამოცდებაზე. საატესტატოზე იყო საუბარი. ხო, საატესტატო გამოცდებს, როგორც იცი, ცენტრალიზებულად ატარებს გამოცდების ეროვნული ცენტრი. და ეს ეგრეთ წოდებული კომპიუტერით კატის პრინციპით ტარდება და შესაბამისად თუ ვერ გადალახავს მოსწავლე, მაგრამ ამხელა რიცხვი ნამდვილად არ მახსოვს რომ იყოს. ფათბარი არ გადაულახა. სკოლა ამ შემთხვევაში სკოლის საშუალო საფეხური დაამთავრა და მივიდა ესე იგი საატესტატო გამოცდებამდე. სკოლის ნიშანი საატესტატო გამოცდებისგან გამიჩნევა. ამ შემთხვევაში რაღაც დასახვეწრო არის ეგ თემა ფაქტია. არა, მე ვფიქრობ ამდენ თუნდაც 10 არ იყოს და 5000 ბავშვი იყოს ეს გამოლობაში, რომელსაც გავსი პრობლემა. ეს რა თქმა უნდა პედაგოგების პრობლემა. დასაწყისშივე სკოლამ უნდა დაგეგმოს ექსპერტები იქნება საჭირო, უფრო მეტად კომპეტენტური ადამიანები ანები მოიწვიოს რომ ეს პრობლემა რა თქმა უნდა აბა საფუძველზე ხდება ეს ხო რაღაცა ხო რა ვიძახი პირველი კრიტერიუმი ხა კიდე ვიმეორებ გავცხარდი შეფასება არის მოსწავლის შედეგები ხო მე ვფიქრობ რომ ასეთ შემთხვევაში მსგავსი პრობლემის შემთხვევაში გარდა იმისა რაც ჩამოვთვალე იმის განხორციელების გარდა უკვე ვინაიდან იყო ესეთი პრობლემა წლის დასაწყისშივე უკვე უფრო დახვეწილად, უფრო მეტი აქტივობები უნდა დაიგეგმოს, რომ ეს პრობლემა მინიმუმამდე დავიდეს და მოგვარდეს. მე მიყვარს ყველა ჩემი შვილის ის პედაგოგი, რომელიც საგანიც მას უყვარს, იმიტომ რომ ეს არის იმის ბევრი რამეა პედაგოგია, რომ მას მასწავლებელზე დამოკიდებული საგანთან მიმართებაში. საქმეც მაგაშია ზუსტად, რომ ბავშვს უნდა უნდოდეს, ხო? ეს უნდა უნდა ეს თითნობილი გავრცელებული ფრაზა, თუ ბავშვს უნდა ისწავლის, რა თქმა უნდა, თუ უნდა ისწავლის, მაგრამ ბავშვს რომ უნდა უნდოდეს, ამაზე უნდა იზრუნოს პედაგოგმა. პედაგოგმა უნდა დაინტერესოს. ეს არის ორი აზრი არ არის. სკოლა დიდ მოტივაციას უქმნის ინტერესო ხუთიკასაც შეაყვანოს ქიმიას და არ ვიცი. ალქიმია არა ნამდვილად მომანდომა. მითუმეტეს ფიზიკა, მითუმეტეს ფიზიკა, რომელიც ძალიან საინტერესო საგანია. ხა შეიძლება საბუნებისმეტყველო მეცნიერებებს იგივე ქიმია, ფიზიკას უფრო დაბალი აკადემიური მოსწრები სწავლობდნენ ვიდრე ჰუმანიტარულ მეცნიერებებს. თუმცა მასწავლებელზე იმ მეთოდებზე, იმ რაღაცა სხვადასხვა წამახალისებელი აქტივობებზეც ბევრი რამეა დამოკიდებული. აი იმ სიყვარულის ღადრით მაინც სწავლობთ. ეს იმ ყველაფრის არასდროს ჩვენ ვილაპარაკეთ დღეს, რომ თქვა ეს პედაგოგის პრობლემაც არის სასწავლებლისაც და ასე შემდეგ. მაინც გამიგია რომ აი როდესაც ბავში მაგალითად ვერაბარებს გარკვეულ საგასკოლაში, მას ჯიან და ზაფხულობით არ მიყავთ იმ ადგილას დასასვენებლად და დაისაჯონ და დასვენებასთან ერთად მეცად. არა, მე მინდა ჩვენ ეს ვერ დაჟის, თუმცა მეტი რა გამოდი. მეორებლობზე გადასვლა უნდა და. ხო, გადასადეთ და მოდი, გავიდეთ რეკლამაზე. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესებს. გემაწამოთ. არა.